ვარ მარიამ ბლანკი და მინდა გაგიზიაროთ შფოთვის შესახებ ჩემი გამოცდილება. პირველად მივხვდი, რომ რაღაც ისევერ იყო, როდესაც 34 წლის ასაკში გვირაბში საცობში გაჭედვისას სუნთქვა გამიჭირდა და გაქცევა მომინდა. ჩემი სიმპტომები პირველად იყო სუნთქვის გაძნელება, რაღაცნაირი და დაბუჟება დიგანცდა ძართული, აი ჭენჭოლები რო დარბიან ხო თქოს ხელში, ესეთი განცდა იყო, თავბრუმე ხო და ცივი ოფლი მასხავდა. ეს იყო ის სიმპტომები, რომელმაც დამაფიქრა, რომ რაღაც ისე არ იყო, იმიტომ რომ მანამდე არ მომსვლი ესეთი რაღაც და გადავწყვიტე, რომ ეს გამეზიარებინა ჩემი ოჯახის წევრისთვის და მან მითხრა, რომ მისთვის ნაცნობი იყო ეს და ეს იყო შფოთვის გამოხატულება. ეს შფოთვითი მომენტები გამიხშირდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული გართულების გამო და უფრო ძლიერი და ხშირი გახდა და ისე და ისე გარემოს და მეგობრების და ოჯახის წევრების ხარდაჭერით და რჩევით მიმართებ ფსიქოლოგს. თუმცა ფსიქოლოგთან მანამდე დავდიოდი ჩემი დიაგნოზის გამო, მაგრამ ახლა უკვე ეს იყო მენტალური ჯანმრთელობის მიმართულებით და შემდეგ კონსულტაცია გავიარე ფსიქიატრთანაც, რომელმაც ძალიან დროულად მომაშველა წამლები და ფსიქოლოგის სესიების პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ წამლების მიღება, რადგან მეხმარებოდა იმაში, რომ ეს ჩემი შფოთვითი მომენტები და შფოთვითი ეპიზოდები ყოფილიყო უფრო მართვადი, ყოფილიყო უფრო სტაბილური, შემძლებოდა მათი დათრგუნვა ერთგვარად, იმიტომ რომ შფოთვითი აშლილობის დროს მზად ვიყავი, გავქცეულიყავი, აბსოლუტურად ისე უკონტროლო ხდებოდი ხო, კარგავდი რეალობის აღქმას რაღაც მომენტში, იმიტომ რომ იმდენად ესეთი ჩახვევადი იყო ეს შფოთვის მომენტები, რომ ვერც უნთქავდი, რომ თითქოს აი ყველაფერი თავზე მემხობა და რაღაცა ისეთი ძალიან არასასიამოვნო განცდები იყო და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზუსტად ამის მედიკამენტებით მართვა, იმიტომ რომ ფსიქოლოგთან სესიები ცოტა თხანგრძლივი და განგრძობითია და ამის ეფექტს დრო ჭირდება. ჩემი თვითდახმარების გზები იყო მობილურში გადმოწერე, ასეთი რაღაცა ქვიზ აპლიკაცია იყო, მოკლედ კითხვები იყო, აი დაახლოებით რასადროდის ტიპის და მოკლედ უნდა გეპასუხა. და როგორც კი შევატყობდი, რომ აი რაღაც გულში მიჭერს და ცოტა ღელავდა ის თქვა და რაღაცა ესე დავიძაბებოდი, ეგრევე ვთავდი და ყურადღების გატანას ვცდილობდი რაღაცას, რაც უნდა მეფიქრა. ვცდილობდი, რომ ტვინი დამეკავებინა რაღაცა ისეთი ცოტა ის საფიქრალით და დასაძაბით, რომ ეს შფოთვითი ეპიზოდი დამეთრგუნა. რას ვურჩევდი სხვებს ამაზე? ძართულია ლაპარაკი, იმიტომ რომ ყველას ინდივიდუალური გამოცდილება აქვს, ყველა სხვადასხვაგვარად უყურებს ამ ყველაფერს. სამწუხაროა, რომ ცუდად მოგვაწოდეს, რა ვიცი, გასული რამდენიმე წლის განმავლობაში, ათეული წლის განმავლობაში, რომ ფსიქიატრები და ფსიქოლოგები ცუდი ხალხია, რა ვიცი, რაღაც საშინელებებს მოგცემენ, დავკარგავთ აზროვნების უნარს და ამ შემდეგ. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა, ძალიან მნიშვნელოვანია მათთან კონსულტაცია და სწორი დანიშნულება, ერთიორად უკეთეს ხდის ცხოვრებას, ერთიორად აადვილებს პრობლემასთან გამკლავებას, პრობლემის გადაჭრას და ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალთან მისვლა. რა ვიცი, თავი რო გტკივათ თუ ზურგი რო გტკივათ, როგორც მიდიხართ ექიმთან, ისე არის, როდესაც ემოციური ტკივილი გაქვს, შინაგანი ფოთვა გაქვს, შინაგანი რაღაცა არახელშესახებიც რომ გაწუხებს. ზუსტად ეს არის მენტალური ჯანმრთელობა, ანუ ესე ვერ ხედავთ და გარიდან არ ჩანს და თვითონ ვერ დავადებთ, მაგრამ ზუსტად ასე ჭირდება ექიმი. ამიტომ ალბათ ერთადერთი რჩევა იქნება ინფორმაციის მოძიება, კვლევა, იმიტომ რომ კარგი საუკუნეა, კარგი ეპოქა და მართალია Google პაციენტობა ცუდია, მაგრამ სხვა ყველა ინფორმაცია ხელმისაწვდომია, გადამოწმებადია. ადამიანები ღიატყვებიან თავის გამოცდილებებს სხვადასხვა ექიმებთან და პროფესიონალებთან, შესაბამისად უბრალოდ მოიძიეთ, გაიცანეთ ინფორმაციას და
აუცილებლად მგონია, რომ მიაგნებთ იმ ადამიანს, ვინც დაგეხმარებათ პროფესიონალურად თქვენი მენტალური ჯანმრთელობის გაუმჯობესებაში.